გიოსტულა ბიჭებს რომ ვნახავ ქუჩაში, ვფიქრობ, რომ ნეტა გიოსზე სიჯანმრთელე მყავდესო. შენი ვაჟი ვერ გადარჩება. სწორედ ეს საშინელი სიტყვები უთხრეს ექიმებმა გიორგის საბრალო დედას. უფლის სასწაულით ბიჭს სიცოცხლე შეუნარჩუნდა, მაგრამ უკვე 9 წელია მას მზის სინათლე არ უნახავს. გიორგი ცხოვრებით ტკბებოდა. მიზნებს ისახავდა, გეგმებს აწყობდა და უცებ მოულოდნელად ცუდად გახდა. დედა მიშველებ, კვდები და სიტყვის დასრულებაც კი ვერ მოასწრო, გონება დაკარგა და დაეცა. სამი თვე კომაში იყო, მაგრამ უფლის სასწაულით ბიჭმა გარდაუვალი სიკვდილი დაამარცხა. ძალიან ძნელია ეგრე, რომ შვილს უყურებ 9 წელი. ღმერთს იმედი მაქვს და სულ ლოცულობ და ვევედრები ღმერთს. ჩემს სიცოცხლეს დავუთმობდი ყველაფერს და გიო კარგად იყოს. მეგობრებო, რეაბილიტაციის გარეშე გიორგი ისევ ტანჯვის იმ ორევში დაბრუნდება, რომელშიც 9 წელი იყო. ნუ თუ ღამით მშვიდად დავიძინებთ, როცა გვეცოდინება, რომ ამ ღვთისნიერმა ბიჭმა სიცოცხლისთვის ბრძოლა მხოლოდ იმის გამო წააგო, რომ მისთვის მცირედის გაღებაც კი დაგვენანა. მეგობრებო, მოდით 2026 წელი სიცოცხლის, სიკეთისა და სიყვარულის გამარჯვებით დავიწყოთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.